მოგესალმებით პატიცონ მოტელი მაყურებლებო. დღეს სამშაბათია, 21 საათი და 30 წუთი ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს და ჩვენი დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ადვოკატ იოსებ შველიძესთან. მოგესალმებით ბატონო იოსებ. და სტუდიაში ჩვენი ტელეფონის ნომერია 2554-00 და ჩვენი გადაცემის თემას წარმოადგენს მოსახლეობის ჩართულობა თვითმმართველობის საქმიანობაში. დავიწყოთ პირველი კითხვით, შეუძლია თუ არა მოსახლეობას, ასე ვთქვათ, მონაწილეობა მიიღოს თვითმმართველობის საქმიანობაში? აუცილებლად შეუძლია. თვითმმართველობა მოგეხსენებათ არჩევითი ორგანოა, ასე რომ ვთქვათ, საკრებულო, მერი, ხელმძღვანელი ორგანოები არის ამა თუ იმ მუნიციპალიტეტის, ვთქვათ. და შესაბამისად მოსახლეობამ, რომელმაც აირჩია საკრებულო და მერი, აქვს უფლება, მე ვიტყოდი კიდევაც, რომ ძალიან დიდი უფლებაც აქვს, რომ ჩაერთოს ასეთ საქმიანობაში. უფლება რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ძალიან დადებითი და ძალიან კარგი მომენტი იქნება ვალდებულებაც, ვალდებულიც კი არა, რომ ჩაერთოს, რატო? იმიტომ რომ მაქსიმალურად გააკონტროლოს თუ რა გადაწყვეტილებებს იღებენ, როგორ იღებენ მართველობის ორგანოები ამა თუ იმ მუნიციპალიტეტში და შესაბამისად ამა თუ იმ გადაწყვეტილებაზე მოახდინონ გარკვეული ზემოქმედება და კორექტირება. იმიტომ რომ ერთი არის, მაგალითად მიმუშავთ ვითხრ რუსთავის მაგალითზე, თქვათ, ერთია, როცა 25 საკრებულოს წევრი ჭობაში იღებს რაღაც გადაწყვეტილებას და სულ სხვა არის, როცა ამ ჭობაში ჩაერთვება რაღაცა საინიციატივო ჯგუფები, დაინტერესებული ჯგუფები, რომლებიც გარკვეულ თავის მოსაზრებებს წარუდგენენ საკრებულოს და ის გადაწყვეტილება უფრო კორექტირებული, უფრო შეწონილი იქნება, ვიდრე თქვათ 25 კაცის მოფიქრებული. ამას თავის წესი აქვს ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, აი როგორ რაღაცა იცით, თვითმმართველობას აქვს ვალდებულება, რომ მაქსიმალურად უზნოყოს მოსახლეობის ჩართულობა ასეთ განხილვებში. ანუ ეს დადის თვით ფართობების გამოყოფამდეც, თვითონ მაგალითად მერიებში და საკრებულოებში უნდა იყოს, ანუ მუნიციპალურ შენობებში უნდა იყოს ისე მოწყობილი, ვთქვათ, გარემო, სამუშაო გარემო, რომ მოსახლეობას ჰქონდეს უფლება დაესწროს მაგალითად საკრებულოს ხდომებს, გარკვეულ თავის მოსაზრებები წარადგინოს. ამას რა თქმა უნდა ყველაფერს კანონმდებლობა არეგულირებს. სამწუხაროდ არსებობს ისეთი დარბაზი და იმხელა ოთახი, რომ მაგალითად ვისაც უნდა ყველა რო დაესწროს ფიზიკურად შეუძლებელია ისეთი ოთახი და დიდი ფართი მასე, ხო, ფიზიკურად შეუძლებს სტადიონზე რო ატარო საკრებულოს ხდომები, იმ სტადიონზე ვერ დაეტევა მთელი მოსახლეობა, ხო? სიტყვაზე რომ ეს ნახევრად ხუმრობით ვამბობ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თვითმმართველობა არის ვალდებული, რომ წესრიგში მოიყვანოს ის ინფრასტრუქტურა, რაც დაეხმარება მოსახლეობას, მაგალითად დაესწროს საკრებულოს ხდომებს, ან თვითონ შეიკრიბოს სადმე მოსახლეობის ჯგუფი, გამოიტანოს გარკვეული გადაწყვეტილება, გარკვეული მოსაზრებები და ეს მოსაზრებები წარუდგინოს. ეს თვითმმართველობის ფუნქციებს შედის. ასეები. აი როგორ უნდა მოხდეს ეს, რა წერილობით ხდება, თუ საინიციატივო ჯგუფი რასაკეთებს ამისთვის? ეს სპონტანურად ხო არ მიადგება, ხო, საკრებულოს ხდომაზე და ჩვენ ეს გვინდა ვთქვა, ან ქალაქს ეს ჭირდება და ეს თვითმმართველობის კანონი, ეს არის 85 და 86 მუხლები, 85 მუხლს თავისი პრიმებიც აქვს. ძალიან კარგად არის გაწერილი. ნუ მაგალითად კანონმდებლობა ესეთ ფორმებს იცნობს, როგორიცა დასახლების საერთო კრება, პეტიცია, დასახლების საერთო კრება ერთი რაღაცა არის, პეტიცია სხვა რაღაცა არის. მაგალითად ინფორმაციის გამოთხოვა, საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა, საკონსულტაციო ჯგუფების შექმნა, როცა მაგალითად თვითმმართველობა, თქვა მერი ან საკრებულოს თავმჯდომარე გარკვეულ კონსულტაციებს იღებს ამა თუ იმ სპეციფიკიდან გამომდინარე, გარკვეულ კონკრეტულ
საკითხზე, მაგალითად კონსულტაციები საკონსულტაციო ჯგუფი ინჟინრებისგან შედგება, შეიძლება საკონსულტაციო ჯგუფი შედგებოდეს პედაგოგებისგან ან ფინანსისტებისგან, თქვა გარკვეული გადაწყვეტილება რო არ მისაღები. აი ეს ან შეიძლება კანონმდებლობით სხვა რამე იყოს მოფიქრებული, ეს კანონმდებლობა ანუ თვითმართველობის შესახებ კოდექსი ამას არ ზღუდავს, უბრალოდ ეს არის ისეთი რაღაც უნდა იყოს მოფიქრებული სხვა რამ კიდე, რომელიც ვთქვათ არ მოდის წინააღმდეგობაში კანონმდებლობასთან, თუმცა უზრუნველყოფს მოსახლეობის მაქსიმალურად ფართო ფენების ჩართულობას ამა თუ იმ გადაწყვეტილების მიღებაში. Ну, ძირითადად კიდე ერთხელ ვამბობ, ეს არის დასახლების კრებები და პეტიციები და შესაბამისად, ну, რაც მოგახსენეთ, აი საკონსულტაციო ჯგუფები და აი ეს ინფორმაციის მიღება, ვთქვათ, რა გადაწყვეტილება არის მიღებული და ამის ანალიზი და ამაზე მეორე შენიშვნების წარდგენა. გასაგებია. აი, როდის და რა თემაზე შეიძლება იყოს საკრებულოს ხდომა, როდის დადება, როგორ იგებს ამას მოქალაქე, სადმე არის ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით? ასევე კანონმდებლობა განსაზღვრავს თვითმართველობის შესახებ კოდექსი, ამბობს, რომ ვინაიდან რადგანაც საკრებულოს ხდომები განსაკუთრებული გამონაკლისების გარდა, როცა შეიძლება იყოს დახურული ან უნდა იყოს დახურული გარკვეული საკითხების განხილვისას, ის როგორც ეს საჯარო, შესაბამისად საჯაროობის პრინციპიდან გამომდინარე, საკრებულომ უნდა მოახდინოს გამოქვეყნება, ინფორმაციის გამოქვეყნება, თუ როდის ტარდება საკრებულოს ხდომა. არ მინდა ზუსტად შემეშალოს ახლა ზუსტად თარიღები, შეიძლება ვერ დავასახელო და რაღაც შემიძლია, მაგრამ დაახლოებით ერთი კვირით ადრე, თქვათ, უკვე ცნობილია, როცა გეგმიური საკრებულოს ხდომა არის, თქვათ, რიგარეშე როცა არ არის, ანუ გეგმიურად უნდა ჩატარდეს და მასში რაღაც ვადა არის, არ კიდე ერთხელ ამბობ, რაღაც 7 დღე არის, თვაწდები, ქვეყნდება. მაგრამ აქ და მართლა აქვეყნებენ ამას, ეს კანონმდებლობის სრული დაცვით ხდება, ანუ გამოქვეყნებათ ითვლება, როცა მაგალითად თუნდაც საკრებულოს ფოიეში გაიკვრება შესაბამისი ინფორმაცია, შესაბამისი განცხადება, როდის ტარდება ბიურო, როდის ტარდება საკრებულოს ხდომა. თუმცა ეს მე ახლა რასაც გეტყვით, ეს სრულებით მარტო ჩემი სუბიექტური აზრია, ძალიან შეზღუდული არის ინფორმატიულობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ჯგუფები არის, რომლებსაც არ აქვთ საშუალება, ვთქვათ, გაეცნონ ამ ინფორმაციას, მაგრამ მაგალითად შეიძლება არსებობდეს, ვთქვათ, მაგალითად ტელევიზიით მოკლე ტექსტური შეტყობინება, ნორბენ ალმასტრიკონმა გაიაროს, ან ჩვენ ყველანი ვიღებთ მაგალითად სხვადასხვა სარეკლამო ინფორმაციებს. მე არ ვამბობ რუსთავის თელმოსახლეობას SMS-ი იყოს გაგზავნილი, მაგრამ მაგალითად ეს ჩემი მოსაზრება, კიდევ ერთხელ ვამბობ, სუბიექტური მოსაზრება, ყველა უმეტესობას, რა თქმა უნდა, კორპუსებს და დასახლებულ შენობებს რა ყავთ, ამ არსებობს ამხანაგობები, ამხანაგობას ყავს თავმჯდომარე, ხო? ხო, შეიძლება ვთქვათ, რაღაც ესეთი SMS-ი მიუვიდეს ამხანაგობის წესზე, გამახსენდა რა, ვიცი, რუსთავის წყალი არ მაშובה, ყოველ დღეში კვირაში სამჯერ მოდის SMS-ი და ხო არა, ამ დროს შეწყდება, იმ დროს შეწყდება და ალბათ უფრო სასიამოვნო იქნება საკრებულო მომარაგების ელექტრომომარაგების კომპანია გამოაგზავნის SMS დენი შეწყდებაო 15 წუთით, მე 10 წუთში მოვა დენი, რომ კიდე მესმის არაო შეგუშალა, აღარ შეწყდებაო. ეგეთებიც ყოფილა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ინფორმაციულობის თვალსაზრისით ხო მოდის და აი მაგალითად ანუ ამ კორპუსების თავმჯდომარეებს, ხო, ამხანაგობის თავმჯდომარეებს, რომ მოუვიდეთ SMS-ი, რომ თქვა ამა და ამ დღეს, ამა და ამ საათზეა საკრებულოს ხდომა. ეს უბრალოდ საჯა, მე იმას არ ვამბობ და ალბათ ესეც არ იქნება, რომ ყველა მივა, რა თქმა უნდა, მაგრამ უბრალოდ უფრო ფართო საჯარო იმას გარკვეულ ფინანსურ ხარჯებთანაც შეიძლება იყოს დაკავშირებული. ეს ყველაფერი ასაწონ დასაწონია, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ჩემი სუბიექტური შეხედულებაა, თუმცა ეხლა როგორც არის, ესეც კანონმდებლობის სრული დაცვით ხდება. გამოქვეყნება. აი ადმინისტრაციული აქტების გამოქვეყნებასთან დაკავშირებით როგორ ხდება? ანალოგიური პრინციპი აქვს თუ? კი, კი, როცა საკრებულო იღებს ან თუ გდებავთ მერი იღებს ბრძანებას ან საკრებულო იღებს შესაბამის გადაწყვეტილებებს, ესენი აუცილებლად უნდა გამოქვეყნდეს, იმიტომ რომ ეს საჯარო ინფორმაცია ზოგი მათგანი ეგრეთ წოდებულ მაცნეჯიზე დაიდება, თქვა, ხო, ელექტრონული ფორმით. ყველანი იქ ზოგიერთი მათგანი გარკვეული სახის გადაწყვეტილებები იდება. ყველა მათგანი ფაქტიურად იდება, რუსთავს აქვს თავისი საიტი, რუსთავი.gr,
რომელზეც იდება როგორც საკრებულოს გადაწყვეტილებები ელექტრონული ფორმით, ასევე მერის ბრძანებები, შეიძლება სხვადასხვა სამსახურების რაღაც გადაწყვეტილებების იყოს, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში მერიისა და საკრებულოს გადაწყვეტილებები ელექტრონულად აუცილებლად ქვეყნდება. თუმცა აქაც შეიძლება ვთქვათ რაღაცა ნოვატორობამდე მივიდეთ, რომ მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი ან ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები ან ბრძანებები, მნიშვნელობა არ აქვს, ადმინისტრაციული აქტები, მოკლედ გამოქვეყნდეს ადგილობრივი მასმედიის საშუალებებით. ანუ ინფორმაცია უნდა მაქსიმალურად ინფორმაციულობის თვალსაზრისით იცით როგორი რაღაცა არის. აი მაგალითად ახლა თვითმართველობაში არის ესეთი მონაწილეობითი ბიუჯეტირება. ანუ თვითმართველობა ეკითხება სხვადასხვა ჯგუფებს, სხვადასხვა სამსახურებს, სხვადასხვა ადამიანთა ჯგუფებს, ამხანაგობებს იმ კონკრეტულ ადგილას, იმ ინფორმაციულობას გულისხმობ, აი ამ ჩართულობაზე მინდა ვისაუბრო, ეკითხება, აი თქვენ აი ბიუჯეტში რა უნდა გავითვალე, რა გირჩევნიათ? დავაგოთ ასფალტი თუ მაგალითად უფრო მეტი თანხა გამოვყოთ მაგალითად მაწანწალა ძაღლების ვაქცინაციაზე, თუ სახურავი გადაგიხუროთ, თუ სტადიონი გავაკეთოთ. აი ეს მაქსიმალური ჩართულობა, მაქსიმალური ინფორმირებულობა უფრო ადვილს, თითქოს თითქოს უფრო ძნელია ხა სად შენთვის რომ რაღაცას, თუნდაც კანონის ფარგლებში შენთვის დაწერ რაღაცას და სად თელ ქალაქს რო უნდა გააგებინო, მაგრამ ესმის რაღაც გარკვეული დისკომფორტი, გარკვეული კი არა, ძალიან დიდი სირთულეები იქნება სიტყვაზე, სანამ ხალხიც უნდა მიეჩვიოს ვთქვათ რაღაც თავის, ხალხს მარტო უფლებები არ აქვს, ხალხს და მოსახლეობას ვალდებულებებიც აქვს. და იმ ვალდებულებებში უნდა ჩაეტიოს, მიეჩვიოს, მაგრამ როცა ეს მეტნაკლებად უფრო შესწავლილი და უფრო შეეთამაშებიან ერთმანეთს და ეს უფრო გაუგებენ ერთმანეთს, მერე თვითონ საკრებულოსთვისაც იქნება ადვილი მუშაობა, იმიტომ რომ ადრე თითქოს ისეთი შტაბეჭილება მჩებოდა, ესეც კლავ ჩემი სუბიექტური აზრია, თითქოს რაღაც მერია თავის საქმიანობით საქმიანობდა, თავისთვის რაღაც, ანუ თავის ცხოვრები ცხოვრობდა, მთელი დანარჩენი ქალაქი თავის ცხოვრები ცხოვრობდა. ეხლა მაგალითად ყოველ შემთხვევაში მაქვს ინფორმაცია და ამას ხედავ, აი ეხლა თითქოს ისეთი ტენდენციები წამოვიდა, რომ ქალაქის ხელმძღვანელობა თითქოს ცდილობს უკვე რაღაც უფრო აქტიურად ჩაერთოს ამ ხალხის, თქვენც ახლა მე და თქვენ კოლეგები ვართ, ბევრჯერ გქონი ამაზე საუბარი და ბევრჯერ ყოფილა ეს მომენტები, რაღაცა თითქოს ერთი კორპუსის პრობლემაა სიტყვაზე. მაქსიმუმ შეიძლება ერთი ეს პრობლემა აწუხებდეს 100 კაცს, ამხელა 1000-იან ქალაქში, ხო, მოსახლეობა 100 კაცს. ეს პრობლემა არის 20 წელი, 30 წელი. დაიღალა ეს 100 კაცი. ამ 100 კაცის უარყოფითი ენერგია და უარყოფითი აურა გადადის იმ დანარჩენ ხალხზეც. უკვე დაიწყო თითქოს ისეთი ნაბიჯების გადადგა, აი ცოტა, ხო, ის ყველაფერი ერთდროულად სწრაფად რომი ერთ დღეში არაშენებულა. იმ 100 კაცს მოუგვარებ, მე იმ 100 კაცს მოუგვარებ, იქ ჩართულაბა ხალხო თქვენ რა გინდათ? აბა ზოგს პრივატიზაცია აწუხებს, ზოგს გზა აწუხებს. ეს პრივატიზაცია ვერ დაადგა საშუალება 30 წელი. ამ გზის გაყვანას ან ეზოში ასფალტის დაგებას ვერ დაადგა ერთი 20 წელი, ხო? ცოტა ისა ჩართულობა, იმიტომ არის რომ ყველა თავთავისას რო გაარკვევს და ვის რა უნდა, უფრო კმაყოფილი იქნება მოსახლეობა. აი დღეს ნახე მშვიდობის ქუჩაზე უნდა დაიგოს ასფალტი, ძალიან სასიამოვნოა ეს ინტერნეტი. რომელიც ალბათ ჟავანაძის შემდეგ არ დაგებულა ალბათ. ინტერნეტის დასახლება ისედაც რაღაც მოწყვეტილია ქალაქს და ამისინ გავიგე რომ მარშრუტიც კი შეიცვალა, ეს ამარშრუტო ტაქსები აღარ მოძრაობენ, ისეთი დანგრეულია ხსა და უახლეს პერიოდში გაგეთდება, ეს ძალიან კარგია ქალაქის და შემდეგი კითხვა ესეთი, რა არის დასახლების საერთო კრება და ვის შეუძლია მასში მონაწილეობის მიღება? მოდით ახლა მე შევეცდები ზოგადად ვისაუბრო, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ ზოგადად თვითმართველობის შესახებ, კანონი ამას განსაზღვრავს, მაგრამ ახლა ჩვენ რო პუნქტობრივად და მუხლობრივად დავიწყოთ ამის განხილვა, რა თქმა უნდა ამას არც საერთო დრო ეყოფა და ახლა მოსახლეობისთვის და ტელემაყურებლებისთვისაც დამღლელი იქნება. ახლა ძალიან იურიდიულ ნიუანსებზე და იურიდიული ტერმინოლოგია რო გამოვიყენოთ, ახლა მოსახლეობის დასახლების საერთო კრება, თვითონ სიტყვაც გვეუბნება, არის მოქალაქეთა ყრილობა, შეკრება, მიტინგი დავარქვათ, კი ბატონო, მიტინგი ეს ძველი სახელი რო ვიხმაროთ, კრება არის. და ახლა დასახლების, რომელი დასახლების იდეაში არის ჩადებული შესაბამისი საარჩევნო უბანი. საარჩევნო უბნის, რაც არის საარჩევნო უბანი,
ქალაქებში კი არა, ყველგანაც ეს არის 1500 კაციანი საარჩევნო უბანი. აი, მოკლედ აი ამ დასახლების ისა. შეიძლება მაინდამაინც მთელი საარჩევნო უბნის შეკრება არ ეწოდოს, თქვათ, შეიძლება იყოს ამ დასახლების გარკვეული ნაწილის, მაგალითად 500 კაცის კრება, თქვათ. ი კანონმდებლობა განსაზღვრავს, რამდენი უნდა იყოს, მინიმუმ რამდენი ადამიანი უნდა იყოს შეკრებილი. არ მინდა შემიშალოს 20% არის მინიმუმ მთელი დასახლების 20% უნდა იღებდეს მონაწილეობას ამ კრებაში, რომ თვითონ ზოგადად კრება ლეგიტიმური იყოს. შესაბამისად, ვინ შეიძლება იყოს ახლა ამ კრების წევრი? კრების წევრი, რა თქმა უნდა, არის იმ შესაბამის დასახლებაში რეგისტრირებული ამომრჩეველი, ასევე შეიძლება იყოს ქონების მესაკუთრეც ან სხვა იქ მუდმივად მცხოვრები სრულწლოვანი მოქალაქე. ისე გები. აი ეს 20% რო ახსენეთ, ეს ეგ შემადგენლობა უნდა იყოს კრება რო შედგეს, მაგრამ მოწვევისთვისაც, აი მოწვევა რო მოხდეს ამ შეკრების მოთხოვნა, ასე ვთქვათ, იგივე 20% უნდა იყოს, თუ ერთმა კაცმა შეიძლება განაცხადი გააკეთოს და შემდგომ მოხდეს შეკრება, მობილიზება ამ ხალხის. არა, მოწვევა შეუძლია კრების უკაცრავ დასახლების, ანუ იმ მოსახლეობის არანაკლებ 5%. 5%, ანუ გარკვეული კრების ინიცირება, რომ მოხდეს, უნდა არანაკლებ 5%. ასევე არის, მაგრამ მონაწილეობა უნდა მიიღოს არანაკლებ 20%-მა. ასევე არის ესეთი კრების რჩეული, ქვია, კრების თავმჯდომარე და ეს ხო, მათ თქვა, არარეგისტრირებული შეკრება არის, ასე ვთქვათ, ხო, რეგისტრაცია საერთოდ კრების თავმჯდომარე არ არის, მაგრამ მოფიქრებული ასეთი სახელი კრების რჩეული, რომელიც პრინციპში კრების თავმჯდომარის ფუნქციას ატარებს, კრების წარმომადგენლობის, ანუ ხდება მისი საშუალებით ამ კრების დაოქმება, შესაბამისად მეორე საკრებულოში ამ შესაბამისი ოქმის ამ ოქმით მიღებული გადაწყვეტილების წარდგენა, ანუ მთელი კრება ხო არ ივლის აქეთ-იქით, ანუ ეს კრების წარმომადგენელი არის. გარკვეული პერიოდულობით იკრიბება, ასეც ყველაფერი განსაზღვრავს თვითმმართველობის შესახებ კანონი, ეს 95 და 96 მუხლები. და ყველაზე საინტერესო ის არის და მნიშვნელოვანი, ერთი ორი სიტყვით გეტყვით, თუ რაზე იღებს. ხო, აი მაგას მე მინდა და მეკითხა ბოლოს, რასთან დაკავშირებით იგი? ხო, აი რაზე შეიძლება შეიკრიბოს? ფეხბურთზე ხო არ საუბრობენ? ხო, ან რაღაც ისეთზე, რაღაც საკითხი უნდა იყოს ისეთი. აგერ აი ამონარიდი მაუს გაკეთებული, მაგალითად ეს შეიძლება იყოს განხილული მნიშვნელოვანი სოციალური და ეკონომიკური საკითხები, როგორც აქვთ უფლება, რა თქმა უნდა, უნდა შეგვიძლია შეიკრიბონ როგორც აი ამ კონკრეტული დასახლებისათვის, ასევე შეუძლია შეიკრიბონ ზოგად ქალაქის ან დასახლება მუნიციპალიტეტის, რაიონული ცენტრის ან თუნდაც სოფლის თემის საკითხის გადასაწყვეტად. მათ აქვთ უფლება განიხილონ მაგალითად გარკვეული ხარჯები, აი მე რო გითხარით წენ რო ვისაუბრე ბიუჯეტირებაში ჩართულობის თვალსაზრისით, წინასწარ შეიკრიბონ და განსაზღვრონ მათი დასახლებისთვის თქვათ რა უფრო მნიშვნელოვანია. შეიძლება საკრებულო სხვა რამეს ფიქრობს, თქვათ ეს 25 კაცი პირობითად, მე საკრებულოს წევრებზე თქვათ რამე აუგად კი არ ვამბობ, ან რაღაც უბრალოდ ახლა 25 კაცი შეიძლება ფიქრობდეს და ეგონოთ ასე, მაგრამ დანარჩენ მოსახლეობას ამბობდეს, რომ ისე მირჩევნიაო. საკრებულოს წევრები ყველა ეზოში ვერ შევლენ, ხო? ხო, არა, მაგ როგორ ინფორმაცია უნდა მიაწოდო? ხო, ხო, და ამიტომ ვამბობ, უფრო მარტივი არის ახლა, შეიძლება პრიორიტეტული და კარგი იყოს, თქვა, ზოგადად მთელ ქალაქში სახურავების გადახურვა ნებისმიერ, მაგრამ არა, კაცო, იქნება ისეთი დასახლება, შარშან გადაუხურეს კაცო უკვე სახურავები და აღარ უნდა, მაგრამ მე მივაწვდი ინფორმაციას ახლა, რომ არ იმას ხნა ქალაქის ცენტრში კონსტიტუციის 4 ნომერში არ არის ასფალტი, საერთოდ არ ყოფილა. არასდროს, როგორც გარშემო ეზოებში არის და რატომ მოხდა ეს? საკმაოდ მოზრდილი ეზოა. ხო, და აი როგორ რაღაცა არის, ცით თვითონ მოსახლეობა ის 1000 ლარი პირობი ციფრებსა, ხო, ხტებით ბატონო, 1000 ლარი მაინც უნდა დაიხარჯოს რაღაც ინფრასტრუქტურ, რა არ უნდათ ეს მაგალითად სახურავი, ან არ უნდათ
ფეხბურთის მოედნის გაკეთება სიტყვაზე უფრო უჩვენია. ის კარები უნდა ისა. ხო, გააჩნია ზოგს ისეთი უნდა, რომ გაკეთდეს ხო აი სადარბაზოებში, ძირთადად სადაც უფრო გამჭოლი სადარბაზოებია, ერთ მხარე რო ჩაკეტილი იყოს ან ორივე. მე მნიშვნელოვანი კიდევ რა არის, ცით რაც მე ძალიან მესია მომნანო, კარგად წერია. მაგალითად ამ კრებას შეუძლია მიიღოს გარკვეული გადაწყვეტილებები და ეს საკრებულომ უნდა მიაწოდოს. თუ გარკვეული ობიექტები გასაყიდათ სატენდეროთ რომ მზადდება მათი დასახლების ტერიტორიაზე, ხო, თქვათ მზადდება რაღაც გასაყიდათ. აა რა პროფილით შეიძლება გაიყიდოს, აა ვინ შეიძლება იყიდოს, არა, მაგრამ აი როგორ რაღაცა იცით, შეიძლება ზოგადი ტერიტორია იყოს და ამათმა თანხმობა უნდა განაცხადონ, იმიტომ რომ ხშირად არის მერე მოსახლეობა ბოლოში იგებს ხოლმე მაგალითად რაღაც ტერიტორია, როცა ვიღაცა ინვესტორმა კი ბატონო იყიდა და მან სურს ისეთი ობიექტის გაკეთება, რომლის წინააღმდეგია მთელი დანარჩენი მოსახლეობა, ხო? რა თქმა უნდა. ხო არ ჯობია. უფრო არა, ნუ ხშირად კი არა, ძალიან ახლა კი გეთახმებით პრინციპში, ძალიან ხშირად არის. ხო არ ჯობია მოსახლეობას ვკითხოთ, ხალხო, აი ეს გადის გასაყიდად, ზოგადად. თქვენ კომერციული რა გინდა? იქნება ისევ ამბობ, კიდევ ერთხელ ამბობ, იქნება ატომური ელექტროსადგურის აშენება უნდა იმ კაც იქა. ხო და დაიყუპები და დავიქცევით, ხო, სიტყვაზე ყველანი. ხო უნდა იყოს ნაკითხი ამ მოსახლეობის, მოსახლეობა იტყვის, აი იყოს მაგალითად აშენოს ეს. მაგრამ ამასთან ერთად გვერდზე აშენოს ლამაზი სკვერი, ლამაზი რაღაც ინფრასტრუქტურული ნაგებობა, ან თქვა სტადიონი. ადგება ქალაქის მერია და ჩაუდებს მერე იმ ტერიტორიას გაყიდვის პირობებში, ჩაუდებს რომ ვისაც გინდა ამის ყიდვა, ღმერთმა შეგარგოთ, ოღონდ უნდა და გააკეთოთ ესეთი ობიექტი, მაგალითად ნუ რაღაც ესეთი, რომელიც ეკოლოგიას არნებს და პარალელურად ჩაუდოს პირობა, რომ ეს თუ გინდა მოყიდო და თუ გინდა გააკეთო ინვესტიცია, გვერდზე უნდა აშენო პატარა სტადიონი. უფრო ხალხიც აღარ ინერვიულებს მერე ის რაღაცის გაკეთებასო დაიწყოს. მერე როგორ არის, ცით გაიყიდება ეს ისა. მერე დარბიან საცუდავი ეს ხალხი, მთელი ჯგუფ-ჯგუფად მიდიან ამ მერიაში, წერენ ამ განცხადებებს, მერი ტელევიზიაში ნახეთ თბილისში რა ხდება, ვიღაცა სახშას თუნდაც იგივე საცხოვრებელს კორპუსს აშენებს, ვიღაცას ცხვირწინ უშენებ პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით ცხვირწინ. ახლა ძირთადად თბილისში ხდება, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, ხო იგივე შეიძლება აქაც მოხდეს. ცხვირწუნ უშენებენ, აი ხელსო გაიშვერ და კორპუს რომ მიადებ ხელს, უშენებენ კორპუს, მთელი დანარჩენი ეს მოსახლეობა ჰაერი არა გვაქვს, ბავშვები სათამაშო არ არის, რატო არ არის? იმიტომ რომ თავიდანვე არ შეეკითხნენ ამ მოსახლეობას, რომ ყიდიდნენ ამ მიწას. მიწის გაყიდო, რა თქმა უნდა, თავისუფალია უნდა გაყიდო, არ უნდა შეზღუდო, მაგრამ იმ ხალხს, ვინც იქ ცხოვრობს, ხო უნდა უთხრა რო ეს მიწა რო იყიდება, აი რა არ შეიძლება გაკეთდეს იქ, მე პირობა შეუძლია ჩაუდოთ. გასაგები 10 ინვესტორიდან 9 უარს იტყვის იმ მიწის ყიდვაზე, ვთქვათ, მაგრამ მეათე ხომ აინც იყიდის. ну ახლა ესეთი მე მგონი ხალხსაც არ უნდა კითხვა მაკუთხით, რომ დესაც 1 მეტრი სიკით შენობას აშენებს უბრალოდ წესის დარღვევა არის. ეს ახლა ნიმუშად მშენებლობის ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ნიმუშად გითხარით, ხო? იმიტომ რომ ის ხალხი იქ ცხოვრობს, შენ ყიდი ისეთ რაღაცას, რომელი ჯამში მე შეიძლება ამ მოსახლეობა, მე ეს მოსახლეობა უფრო, ანუ ის ფისკალური ეფექტი ამ გაყიდვით შეიძლება უფრო ნაკლებია, ვიდრე საბოლოო ჯამში ის ელექტორალური შედეგი პირდაპირ ვიტყვი, რომელიც მოადგება მე დადგება არჩევნების წინაშე. ხალხთან შეთანხმდეს გარკვეული ქმედებები. ის ქმედებები უფრო ადვილია და გამართლებულია მე. მე ხო ვეღარ გეტყვიან რატო აშენებს ამას თუ იმასო. თქვენ არ დაეთანხმეთ ხალხო ეტყვიან. ხალხთან რო ჯობია იყოს შეთანხმებული ეს მომენტი. ეს საერთო კრებასთან დაკავშირებით, აი პეტიციასთან დაკავშირებით რას გეტყვით, რა განსხვავება ამათ შორის? პეტიცია არის უბრალოდ ამ თქვათ კრების ან მოსახლეობის ჯგუფის გარკვეული ჩამოყალიბებული აზრის წერილობითი წარდგენა საკრებულოსადმი, ну ამ შემთხვევაში პეტიცია იწერება საკრებულოს თავმჯდომარის სახელზე და იქ ამასაც თავისი წესი აქვს, ზუსტად მახსოვს უკვე ეს უკვე კონკრეტულად 86 მუხლი, თვითმმართველობის შესახებ კოდექსის 86 მუხლი მუხჭი არის ამაზე საუბარი. მოკლედ დგება ეს პეტიცია, ამ პეტიციასაც თავის შედგენის წესი აქვს, თავისი ხელმომწერთა რაოდენობა, თქვათ
ნიმუშად ვიტყვი, ნიმუშად კი არ უბრალოდ თვისაც ეს აინტერესებს ახლა კიდე თო თემაც იგივე შეიძლება იყოს როგორც თუ უფრო ნაკლები ხალხი შეიძლება. შეიძლება ორმა კაცმა წარადგინოს. არა, პეტიცია უფრო მეტი ხალხი, ანუ იგივე დასახლების კრების გადაწყვეტილება შეიძლება მიეცეს პეტიციის ფორმა. და ეს პეტიცია იყოს წარდგენილი, რა და როგორ კიდე თქვა უფრო ახლა ასე რომ დავწულმანდეთ, სიმართლე გითხრათ შეიძლება მეც არ გამახსენდეს ყველაფერი და ახლა მუხლობრივად განხილვის დონეზე შეიძლება მოსახლეობასაც არ აინტერესებს, თუმცა როგორ არის ცით ამისი პეტიციის შედგენის ზოგადი ფორმა, წესები, როგორ უნდა გაკეთდეს, რანაირად უნდა გაკეთდეს, წესი თუნდა კონდეს ყველა საკრებულოს, შესაბამის მუნიციპალიტეტის ყველა საკრებულოს უკვე მიღებული, თუ არა აქვთ, ნუ იმედია მიიღებენ ახლო მომავალში და თუ აქვთ მიღებული მე ხალ მართლა არ ფულ ამაზე ინფორმაციას თუ აქვთ და მოსახლეობას აინტერესებს ან მოქალაქეთა ჯგუფს აინტერესებს თქვა ეს როგორ და რანაირად ხდება შეუძლიათ მიაკითხონ თავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს და იქ შესაბამისად კანცელარია გასცემს ამ ინსტრუქციას როგორი გადაწყვეტილებები უნდა მიიღონ რანაირად კეთდება როგორ დგება სამუთები თუნდაც ამ პეტიციასთან დაკავშირებით, ამასაც თავისი წესები აქვს. გასაგებია. თავის ვადები აქვს და ეს გავარკვიეთ რა და როგორ იყო ჩვენი გადაცემა. დასასრულს მივახვალ და უკეთესობისკენ მივდივართ, როგორც ხედავთ. აუცილებლად, კი. მედია უფრო უკეთესად იქნება საქმე. ჩვენ გემშვიდობებით, შევხვდებით კვლავ 21 საათსა და 20 საათს უსემოვლა სამშაბათს, კარგად ბრძანდებით.